ასაბით დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარჩეს ეთერშია გადაცემა ექიმ იგრჩევს მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძემა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ტონსილიტზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ანგინაზე, მის გამომწვევ ძირითად მიზეზებზე, თუ როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა და განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც არის ქვეყანაში პანდემია, როგორ უნდა გავუფრთხილდეთ თავს. ამასთან ამ საკითხებთან დაკავშირებით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი არის სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინოლარინგოლოგი, თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის დოქტორი ნანა სარალიძე. მოგესალმებით ნანა და მადლობა გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით ხალტონიცა, პირიქით სასიამოვნოა ჩემთვის თქვენს გადაცემაში მონაწილეობა. მადლობა თქვენ. Პირიქით მადლობა და პირველ რიგში რომ ავხსნათ ჩვენს სემენიოს დამაყურებელს რომ ავხსნათ ან რა არის ტონზილიტი, რა ფორმები აქვს ასე თქვა და როგორ ბრინდება, რა სიმპტომები ახასიათებს. ტონზილიტი მოგესალმებით, ეს არის ეგრეთ წოდებული გავრცელებული ტერმინი, რომ გამოვიყენოთ გლანდების ანთება, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში მაინც ჯერ საბჭოთა კავშირის ტერმინით არის ცნობილი, როგორც ანგინა. ეს არის უშუალოდ გლანდების, ანუ იმ ტონზილების ანთება, რომელიც მოთავსებულია ჩვენს ხახაში. პირხახაში. ზოგადად უფრო მეტი პროცენტი, დაახლოებით 80-70%-ში არის ვირუსული ფონით გამოწვეული, თუმცა 30%-ში გვხვდება ბაქტერიული. კლინიკას რაც შეეხება, ვლინდება ყელის საკმაოდ წვავე ტკივილით, პაციენტს უჭერთ თავიდან, როგორც წესი იწყება ხოლმე ფხაჭნის შეგრძნება აქვს, დისკომფორტი აქვს ყელის არეში, შემდეგ უკვე წვავე ფაზა იწყება ამის, რომელიც გამოხატულია წვავე ყელის ტკივილით, უჭერთ ყლაპვა, მეტყველება, შეიძლება თან ახდეს ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, როგორც არის ტემპერატურის მომატება, თავის ტკივილის სისუსტე. ეს არის ის ძირითადი კლინიკური სურათი, რომელიც აცენტ შევილებია. თუმცა რაც შეეხება ვირუსული იქნება თუ ეს ბაქტერიული ფორმით გამოწვეული, მაგას პაციენტი თვითონ როგორც ეს სუბიექტურად ამას ვერ განსაზღვრავს. კლინიკა ორივე შემთხვევაში ერთნაირია. ამის დიაგნოსტირება უნდა მოახდინოს ექიმმა ვიზუალური შემოწმების შედეგად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გვაქვს მსგავსი კლინიკური შევილები, პაციენტმა მიმართოს ოჯახის ექიმს, რომელიც გადამისამართებელი იქნება შემდეგ სპეციალისტ. გასაგებია, მადლობა დიდი. აი, რომ ახსნათ, ასე ვთქვათ, როგორც ვიცით, ანუ წავე და ქრონიკული ფორმა აქვს ტონზილიტს, ანუ რომელი უფრო რთული არის და როგორ ხდება აი ამ შემთხვევაში მკურნალობა, აი რომელს უფრო გამოყოფთით სირთულით? რა თქმა უნდა, წავე პროცესი და ესეთი რთული მიმდინარეობა აქვს. რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევაში თუ ის ვირუსული ფონით მიმდინარეობს, ძალიან მარტივია მისი მკურნალობაც და ასე ვთქვათ, ჩივილების მკურნალობაც ერთად არის სიმპტომური ხოლმე. დიდი ჩარევა მას არ სჭირდება, მთავარია პაციენტი იყოს სახლის პირობებში, დაისვენოთ, ანუ რელაქსი ქონდეს თავის ზოგადი მდგომარეობის, მიიღოს დიდი რაოდენობით სითხეები, რადგან მოხდეს ვირუსის გამოდევნა ორგანიზმიდან და შეუძლია მიიღოს ანტივირუსული მკურნალობა ელემენტარული C ვიტამინის გამოყენებით. რაც შეეხება ქრონიკულ მიმდინარეობას წვავე ფორმას, რა თქმა უნდა, მასაც შეიძლება ახდეს თავისი გართულებები, რომელიც საკმაოდ წვავე შეიძლება გამოვიდეს. პირველი და ყველაზე ხშირი გართულება, ეს არის, რა თქმა უნდა, შეიძლება ქრონიკული ხასიათი მიიღოს ამ წვავე პროცესმა. მეორე ის მომენტი, რომ შეიძლება წვავე გართულდეს და ეს ჩირქოვანი პროცესი ჩაგროვდეს შიგნით და გამოიწვიოს აბსესი, რომელიც თავისი ლოკალიზაციდან გამოდის, თუ სად არის ლოკალიზებული ეს ჩირქოვანი პროცესი, იმის მიხედვით გვაქვს სხვადასხვა ტიპები. ყველაზე ხშირი არის პერიტონზილარული აბსესი, რომელიც ხდება უშუალოდ რბილ სასასთან, კაფსულაში შეიძლება მოხდეს ამ ჩირქგროვის დაგროვება, რომელიც იწვევს ძალიან ძლიერ ტკივილ პაციენტებს, უშუალოდ პირის გაღება, პრაქტიკულად საერთოდ ვერ აღებენ პირს, რა თქმა უნდა, ყובה გართულებული და ყובה პრაქტიკულად არ შეუძლეთ, არის მაღალი აქტიური ტემპერატურა, ეს ასე ვთქვათ გართულებად ითვლება. რა თქმა უნდა, წყაროს კიდე სხვა გართულებებიც შეიძლება მოყვეს, თუმცა არ მინდა სპენელის შევაშინოს ანიშნავს, რომ ძალიან მაღალ პროცენტში ყოველას უვლინდება, მაგრამ რა თქმა უნდა, არის რაღაცა 5-10%, სადაც ეს გართულებები ხდება ხოლმე. გარდა კაფსულაში მოქცეული ამ ჩირქოვანი გროვის, შეიძლება გართულდეს ჩავდეს უფრო ქვევით, რეტროფარინგიალურად, რაც მათ შეიძლება უკვე გამოიწვიოს გულმკერდის დაინფიცირება და მოქცეს მედიასტინიტი. ესაც შეიძლება ასეთ შემთხვევაში, რაც გვაქვს ისეთი გართულების ფაზები, გვაქვს უკვე ტემპერატურული რეაქცია ისეთი მაღალი, რომელიც აღარ ექვემდებარება სიცხის დამწევ საშუალებებს და ასევე არის ესეთი გამოხატული მწვავე ტკივილი, პირის გაღების პრობლემა, აუ
აუცილებელი და ძალიან მნიშვნელოვანია მიმართოს ექიმს. რაც შეეხება მკურნალობას, უნდა მოხდეს აუცილებლად ანტიბიოტიკოთერაპია ერთვება ამ შემთხვევაში და ეს გარდაუვალია, რა თქმა უნდა, ანალგეტიკებით ტკივილგამაყუჩებლები, მაგრამ ვურჩევ ყველა პაციენტს, რომ ტკივილგამაყუჩებლების ესე გამოყენება, რომ ყველამ გამოიყენოს ტკივილზე, რა თქმა უნდა, არ არის მნიშვნელოვანი. Atkunda ის მოხდეს ექიმის კონსულტაციის შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე ქირურგიულ ჩარევას, უნდა მოხდეს მანიპულაციას, რა თქმა უნდა, მოხდეს ამ ჩირქოვანი კერის დრენირება, ანუ აბსესის დრენირება. ანუ წავედ საკმაოდ ისე შეიძლება აგრესიული ფორმით მიმდინარეობდეს. რაც შეეხება ქრონიკულს, ქრონიკულის კიდე თავისუფლი გალტონიცა იყოფა ორ ტიპად. ერთი არის კომპენსირებული და მეორე დეკომპენსირებული. თუ არის კომპენსირებული ქრონიკული ტონსილიტი, ეს ძალიან მარტივი გამიმდინარეობა, განსაკუთრებულ ჩივილებს ესე არ გამოავლენს. ახალ და მხოლოდ გვაქვს წელიწადში რამოდენიმეჯერ შეიძლება იყოს თქო წავა პროცესით გამოხატული. ესეთი განსაკუთრებულ ჩარება არ ეკმობა, ეკმობა პაციენტს რაღაცა დისკომფორტი, უცხო სხეულის შეგრძნება, შეიძლება ქონდეს რაღაცა უსიამოვნო სუნი ყელიდან. ეს ის ასე ვთქვათ ზოგადი კლინიკური ნიშნებია, რომელიც არ საჭიროებს მკურნალობას, არც ქირურგიული გზით, არც მედიკამენტოზური გზით, თუ არ მოხდა რა თქმა უნდა გამწვავება. რაც შეეხება დეკომპენსირებულ ტიპს, ქრონიკული ტონსილიტის, ასეთ შემთხვევაში მიმართავთ ხოლმე უკვე ტონსილექტომიას, ანუ ოპერაციულ მკურნალობას ტონსილების. გასაგებია. ნანა, რომ გითხრათ, ანუ ზოგადად თუ ახასიათებს სეზონურობა, რადგან შემოდგომის პერიოდზე ხშირად ამბობენ ხოლმე რამდენად რეალობას შეესაბამება, რომ უფრო ვთქვათ ვლინდება, უფრო რთულდება, ასე მსგავსი დაავადებები. და აი თუ აქვს სეზონი, როდის გამოვლინდება ხოლმე და რომელ სეზონზე გამოიყოფა უფრო მეტად ეს დაავადება, ასე ვთქვათ, გაცემა ტონსილიტი. ნიცოკორას ნებისმიერი დაავადება, ნებისმიერი ინფექციური დაავადება, როგორც წესი აქვს თავისი სეზონურობა ხოლმე. თუმცა ყელის ტკივილსაც შეეხება და მწვავე ტონსილიტს, ასე მწვავე ფარინგიტით შეიძლება მასთან ერთად განვიხილოთ, როგორც წესი თანამედროვე გაიდლაინებში აღარ გვხვდება ცალკე მწვავე ტონსილიტი, ანუ მწვავე გლანდების ანთება, როგორც წესი ყელის ანთებას ერთად გვხვდება, ანუ მწვავე ტონსილო ფარინგიტის სახელით. არ როგორც ნობილი, ეს ამას როგორც წესი სეზონურობა ახასიათებს, მაგრამ ზაფხულშიც საკმაოდ ხშირად გვხვდება. და გამომდინარე, რომ ყელი ძალიან სათუთი ორგანოა, მიუხედავად ისა, რომ დენი მიკრობებით ხდება დაინფიცირება მისი, თუნდაც ციუ გარემოზე, ხო? ამიტომ ზაფხულის პერიოდში, კიდევ გამომდინარე ბავშვებში, განსაკუთრებით ბავშვებში, ხშირია ცივი სასმელების მოხმარება, ცივი ნაყინი და ასე შემდეგ. ამიტომ ზაფხულში საკმაოდ ხშირად გვხვდება ხოლმე ეს შემთხვევა. თუმცა, რა თქმა უნდა, სეზონურობა, როგორც ნებისმიერ ინფექციურ დაავადებას, მასაც ახასიათებს. გაზაფხულის შემოდგომაზე გარდამავალ პერიოდში სეზონის დროს ხშირად გვხვდება ხოლმე ეს ინფექცია. გასაგებია. აი ახლა ქვეყანაში არის პანდემია, მსოფლიოში უკვე, არა მარტო საქართველოში, და განსაკუთრებით ჩვენთანაც უკვე ბოლო დღეებში იმატებს ეს ციფრები ინფიცირებულების. ხშირად გვესმის ასევე, რომ ვისაც აქვს ყელის ქრონიკული დაავადებები, სასუნთი გზების პრობლემები, ამ შემთხვევაში უფრო მეტად უჭირთ. აი როგორ უნდა განვასხვაოთ მაგალითად ხველა ჩვეულებრივი ყელის ტკივილი COVID-19-ისგან? აი ამ შემთხვევაში რო არ ჩათვალოს პაციენტმა, რომ მას შეიძლება უბრალოდ ჰქონდეს ტონსილიტი და არ იყოს ეს COVID-19, თუ აქვს აი ესეთი დამახასიათებელი რამ? სამწუხაროდ ზოგადად გამოხატული კლინიკა, რომ COVID-ისთვის იყო სპეციფიური COVID-19, სამწუხაროდ ესეთი კლინიკური ნიშანი არ არის. რა თქმა უნდა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს ვირუსი ძალიან აზიანებს ზუსტად ჩვენს ზედა რესპირატორულ ტრაქტს, როგორიც არის იწყება ცხვირის პრობლემით, იწყება ყელის პრობლემით, ხაჭვნა აქვს, ძირითადად აქვს ყლაპის გაძნელება, შემდეგ ტკივილში გადადის. ტკივილი საკმაოდ მწვავე და აგრესიული ხასიათისაა, COVID-ის დამახასიათებელი. და ეს წამყვანი სიმპტომები არის ანოსმია. ანოსმია გულისხმობს ყველასთვის გაუარესებას. ზოგს გამოხატული აქვს, მაღალ პროცენტს გამოხატული აქვს უბრალოდ შეცვლა, დაქვეითება ყველასთვის. ზოგს აქვს სრული ანოსმია, ანუ საერთოდ ყნოსვა უქვეითდება, ეკარგება ნებისმიერ სუნისადმი, ანუ გრძნობელობა. რაც შეეხება განმსხვავებულ კლინიკას, როგორც ესეთი გამოხატული განმსხვავებული კლინიკა ესეთი არ არის. თუნდაც ის ყველა პროფუზული ხასიათის ყველა ეს ნებისმიერ ვირუსული ინფექცია შეიძლება ახასიათებდეს. ეს
ერთ-ერთი გამოვლენა, რომ ჩვენ განვაცხოვოთ ეს რომელი ვირუსია, თქვენ პაციენტი ამის დიაგნოსტირება ძალიან რთულად მოახერხებს თავისი კლინიკიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სიმპტომო ვირუსული ინფექციას, რომელიც მიმდინარეობს მხოლოდ და მხოლოდ წვავე ტონსილიტით, მას ანოსმია და ცხვრიდან გამომდინარე ნაკლებად აქვს დამახასიათებელი. ამიტომაც შეიძლება თუ ეს რაღაცა სიმპტომური კომპლექსი ერთად ხდება, არის ყელის ტკივილი, ყრუნვის დაქვეითება, ძალიან მოკლე დროში დაახლოებით მაქსიმუმ მესამე დღეს უკვე დაეწყო აქტიური სუნთქვის გაძნელება და გამოიხატა ხველა, ამ შემთხვევაში აუცილებელია მიმართოს ეგიმს და უკვე დიაგნოზი დაესმა მხოლოდ ახოთ ლაბორატორიული ტესტით. სამწუხაროდ პაციენტი თვითონ სუბიექტურად განსხვავებას, ეს არის გამოწვეული სხვა ვირუსით თუ არის COVID-19, ცოტა ნაკლებად მოახდეს. Тоца ам боло периодში აქვე დავამატებ თუ საერთოდ, ბოლო პერიოდში ძალიან გავრცელებულია სხვა ვირუსებით, როგორც არის ადენოვირუსი, რინოვირუსი, ანუ მაინც და მაინც შეგხვდა და ყელი აქვთ კი და რა თქმა უნდა ეს არის შეიძლება იყოს მაინც და მაინც COVID-19, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ გვაქვს ესეთი პანიკური შიში ამ COVID-19-ით, მაინც რეკომენდირებულია მოხდეს გადამისამართება 112-ზე, სადაც აბსოლუტურად ჩართულია 24 საათის განმავლობაში ჩვენი მედპერსონალი. Та имиш შემდეგ მოხდება უკვე გადამისამართება ოჯახის ექიმთან, რომელიც აბსოლუტურად დააკვალენეს მათ, თუმცა კიდევ ერთხელ აღნიშნავს სუბიექტურად პაციენტმა, რომ თქვას ეს არის COVID-19, მაგის დიფერენცირებას პაციენტს ვერ მოახდენს. მოკლედ, ანუ მარტო ყელის ტკივილი არ შეიძლება ნიშნავდეს, რომ იყოს ეს COVID-ი და ჩვეულებრივად სეზონური. რა თქმა უნდა, ასე კიდე. რა თქმა უნდა. განსაკუთრებით მათ, ვისაც ახლა ქრონიკული ყელის დაავადებები აქვთ. Ну, ჩვენ გვესმის ხშირად, როგორ უნდა დავითვლა თავი COVID-19-ის განპირბადე, ხელი შეძბან, ბანვა და ასე შემდეგ დისტანცია. მათვისაც აქვს უკვე ყელის პრობლემები ქრონიკულად. განსაკუთრებით აი მათ მიმართ თუ არის რაიმე რა რეკომენდაციები უნდა დაიცვა, როგორ უნდა გაუფრთხილდეს, რომ COVID-19-ისგან ასე თქვა დაიცვან თავი და არიდონ თავი მას. ეს ზოგადი რეკომენდაციები, რომელიც მოწოდებული აქვს სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და ასევე ჩვენი ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, რა თქმა უნდა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, არ აქვს მნიშვნელობა მათ აქვს ეს ქრონიკული პათოლოგიები თუ უბრალოდ ჯამრთელი ადამიანზე საუბარი, მას თვითონაც აქვს ქრონიკული პათოლოგიები, ვურჩევდით უბრალოდ ამ რეკომენდაციებთან ერთად გაუფრთხილდნენ არ მიიღონ გამაღიზიანებელი არაფერი, ანუ უნდა შეძლონ, რომ ეს ქრონიკული ფაზა გაახანგზონ და არ ქონდეთ რემისია მწვავე ფაზის. ამით შეიძლება ეს შეიძლება ძალიან მარტივად გააკეთონ იმ ადამიანებმა, ვისაც აქვს ქრონიკული ტონზილიტი, თუნდაც ელემენტარული იხმარონ სავლები. ეს ნებისმიერი ანტისეპტიკური სავლები შეიძლება იყოს, რომელთაც გაზრდებული ჩვენი ფარმაცევტული ბაზარი, ან უბრალოდ სახლის პირობებში თუ შეიძლება მარტივად ურჩიოს და უბრალოდ არ გაგოკეთიკონ როგორ ურჩიოს რაღაცა მარტივ ხალხურ მედიცინას ჭალებში, შეიძლება გვირილის ექსტრაქტი შეიძლება გამოიყენონ, ნებისმიერი ანტისეპტიკური ხსნარი შეიძლება მოახდინონ დღეში ორჯერ, გამორეცხონ თავიანთი პირის ღრუ. სხვა ესეთი განსაკუთრებული რეკომენდაცია, რომ გითხოთ, რომ რაღაც მედიკამენტს დაიცვათ, ჩავრთავთ და ამის მერე აღარ შეგხვდებათ და დაცულები ვიქნებით სამწუხაროდ, ეს არ შეგვიძლია გავაკეთოთ, უბრალოდ შევძოთ ანტისეპტიკური ხსნარებით მოახდინონ მისი ადგილობრივი ხრუს გამორეცხვა ბაქტერიებისგან. ასე კი. ზოგადი რეკომენდაციები აუცილებლად. ძალიან კარგია, თუნდაც სახლის პირობებში რა შეიძლება რომ მოახერხოთ, რა თქმა უნდა, ელემენტარულად სანამ გართულებამდე მივან. აი კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის ბოლოს უკვე თქვენს ბევრ საინტერესო თემაზე ისაუბრეთ, რჩევებზე და რეკომენდაციებზე, მაგრამ კიდევ ერთხელ შევაჯამოთ გადაცემის ბოლოს ჩვენს მსმენელს რომ აღვხსნათ, რა რეკომენდაციები უნდა დაითვან, როგორ უნდა გაუფრთხილდეთ თავს, ვისაც აქვს აი ტონზილიტი, ასე ვთქვათ, როგორ უნდა აბილიდოთ თავიდან, კიდევ ერთხელ საბოლოოდ რომ შევაჯამოთ რჩევებს და რეკომენდაციებს რას მიცემთ თქვენთან სახლის პირობებში და ასევე ზოგადად. იქიდან გამომდინარე, რომ COVID-19-ც, ასე ვთქვათ, ვირუსული ინფექცია, ისეთივე როგორც შეიძლება იყოს ადენოვირუსი, რინოვირუსი, რომელიც ძალიან ხშირია ხოლმე მწვავე ტონზილიტის გამომწვევი, ასევე შეიძლება იყოს თუნდაც ბაქტერია, მაგრამ რადგან ძალიან მაღალ პროცენტში არის ვირუსული და ქენ გამომდინარე, ხო ვირუსის ეს პანდემია გვაქვს, აქედან გამომდინარე ვირუსულ თავდაცვაზე ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, გარდა იმის, რომ
სავლებები შეიძლება იკეთონ აქტიურად დღეში ორჯერ, უბრალოდ არ მიიღონ არაფერი, რაც იქნება ცხელი, ძალიან ცივი. ეს რეკომენდაცია ეხება არა მარტო ახლა ამ პერიოდს, ზოგადად საერთოდ მათთვის, რომ განწყობის ფაზები შეამცირონ და არ გაახანგრძლივდეს. არ შეიძლება არაფერი, რაც იქნება ძალიან ცხელი, ძალიან ცივი. ძალიან ცხელი ისევე აღიზიანებს ყველა სოწოვანსაც, სწავლს, როგორც ასე ვთქვათ, აღიზიანებს ძალიან ცივი. არ შეიძლება გამაღიზიანებს ფაქტორები, როგორც ასე ვთქვათ, ნიგვზიანი, დიდი რაოდენობით მზესუმზირა, რომელსაც იმ დღეს პაციენტი მეუბნება, თუ შეიძლება ამის სკანუ ინდირად სახლის პირობებში ვართო, რომ ხშირად გვიწევს მსგავსი რაღაცა თხილის მიღება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მაგისგანაც ჯობს, რომ თავი შევიკავოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან აღიზიანებს ყელის ლორწოვანს, იწვევს დაინფიცირებას ყელის ლორწოვანის და არა მარტო მაგის, კუჭნაწლავის ტრაქტი იზიანდება, რომელიც 10 დოზად არის მერე გამოხატული და კიდევ გვიწევს 10 დოზური ფანიგიტზე ბრძოლას, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ ჯობს, რომ ეს ზოგადი გამღიზიანებელი ფაქტორები მაქსიმალურად მოვაშოროთ, ვიკვებოთ აბსოლუტურად ჯანმრთელი საკვებით, ახლას ბარა კიანი პერიოდი გქონდა ძალიან საქართველოს და მაქსიმალურად შეიძლება ხილი დატვირთვა ორგანიზმზე გაჯერება ცოცხალი ვიტამინებით, რაც ძალიან ხელს უწყობს, ასე ვთქვათ, ვიტამინების ორგანიზმის გაჯანსაღებას. ბოსტნეულით მაქსიმალურად ეცადოთ, რომ დაუჭიროთ ცოცხალი ბოსტნეულით, რომ მოხდეთ ვიტამინებით გაჯერება ჩვენი ორგანიზმით და უბრალოდ ზოგადი სავლებით და დაუჭიროთ ის ზოგადი რეკომენდაციები, რომელსაც გვაწვდის მსოფლიო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩემს მენდელს დამაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენ დღეს გადაცემაში ვსაუბრობდით ტონზილიტზე, მის გამომწვევ მიზეზებზე, თუ როგორ უნდა ვუმკურალოთ სახლის პირობებში და ასევე ქართულების შემთხვევაში და განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც მსოფლიოში არის COVID-19 და დაახლოებით სიმპტომები ერთი და იგივე ახასიათებს. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს და რეკომენდაციებს გვაძლევ და სიმონ ხეჩნიშვილის კლინიკის ოტორინოლარინგოლოგი, თბილისის მედიცინო უნივერსიტეტის მედიცინის დოქტორი ნანა სარალიძე, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ნანა მონაწილეობისათვის გადაცემაში და დაგემშვიდობებით. მე კი ჩემს მენდელს დამაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობები დროებით.